ყველა პრობლემა სჭირდება მისი მომგვარებელი პატრონი, რომელიც არასოდეს არ ყოლია ფოთს და მე მგონი არც ახლაყავს და არც ეყოლება. ესაა ყველაზე დიდი პრობლემა. შუქის ნორმალურად არა, წყალი ნორმალურად არა, გზები არა. არაფერი არ გაუკეთებია თო არი თქმის, მაგრამ საერთოდ არ ჩანა არ სად არაფერი. კინოთეატრები არა აქვთ, სანაპირო ზღვა არა აქვთ, პლაჟი არა აქვთ, გასართობი ადგილი არაფერი არ აქვთ. პირველ ნომრად მიმაჩნია რომ გაზი იყოს.